გიხნა სადაა გამასვი ნიჩკებისა? ნესტალიც მე-15-ეში ახო? ო, გიორგი სტოლა. ერთობ ზრდილი და ნიჭიერი გოგონა. ერთი კი არა, მან ბოლო დროს ძალიან დიდხანს და ღრმად უყურებს თავის თავს სარკეში. გუშინ გიორგი როგორც იქნა მოუტანა კადრი კინოფილმიდან, როდესაც ფრანჩესკა გალია გამოსახული. მე როცა პიესა წავიკითხე, პირდაპირ აი აღტაცებული ვიყავი და შეყვარებული და ეს მე ძალიან გვიან ბატონ მიშას გაუმხილე, მანამდე რასაკვირველი ამას არც გავაკეთებდი. რო წავიკითხე, ზაფხული ახლოვდებოდა. და სექტემბერში უნდა როლების განაწილება ყოფილიყო, რატომღაც და ასე დარწმუნებული ვიყავი, რომ ნესტანს ვითამაშებდი. Ну, ماشي მე ნესტანის ასაკის ვიყავი, ზუსტად ახალი დამთავრებული მქონდა, რამდენიმე როლი მქონდა ნათამაშები, მაგრამ ახალი მოსული ვიყავი თეატრში და ნესტანი იყო ჩემი ტოლი და არავითარ შემთხვევაში კეთევანი არა. ამიტომ რაღაც გულუბრყვილოთ მე ასე ვიფიქრე, რომ ალბათ თუ როლების განაწილება იქნება, ნესტანს ვითამაშებ. და საოცარი იყო რომ ჩამოვედი და განაწილება წავიკითხე და ბატონმა მიშამ ასე იგი გამანაწილა დედაზე. ეტყობა ჩემში ისეთი წინააღმდეგობა შინაგანად, რასაც რომ ეს არ გამომიხატავს და არც მithkwams და არც არავის ეს არ გაუგია და არ შეუმჩნია, მაგრამ შინაგანად მე მქონდა საშინელი პროტესტი, რომ რატო დედა და რა უნდა გავაკეთოს დედა, რასა რა როლია ეს დედა და რა დროს დედა, საერთოდ რა ვიცი მე დედის შესახებ. შარშან 2 დეკემბერია მზიანი დღე, ქარი, მე როიცის ხოლმე ზამთრის ბროლივით გამჭირვანე დღე და ერთიც ნახო ატა მაჩნაზე ნახე ფაიტონი ჩამოატა. კაი, ერთი მამის სულს გეფიცები. კი, მაგრამ მე სადიყავ? არ იყავ შენ სახში. ისე დავიბე ნინა, ანაკეთვაცი, ანაკეთვაცი. ისეთი მამაზე იყო გაცილებით უკეთესი ვიდრე კიდე შეგეძლო. გულზე დო ნინა მაგნოლიის ყვავი. ის შეკავო. როგორ? ზამთარში მაგნოლია? მაშინ ეგ გამიკვირდა ნინა, სწორედ ასე ვიფიქრე, საიდან ამ ზამთარში მაგნოლია მეთქი, ხო ნინა? გვერდი თეთრი და გრიშაშვილი. მანდარინებიც ასე კალათაა და მუხლებზე, ყარაკუჩის სახელ და ყარაკუჩის კუდი ისეთი სიმპათიური. უკან ემადინი მოყვებოდა. კიდევ ასე ვიფიქრე, აი ესეთ მოვლელ ადგილებს ხო ესეთ ხალხს რატო აჩვენებენ? ნინა. სასწაული მოხდა კიდე. შეხედე ხო ნატას და კუზე ვარდების და იკულია გადაფენი. ისე ნაზად გამხი. ასე ისეთ გრიშაშვილმა ხელი დამიქნია. რაღაც უთხრა ნატას. იყვები ახლა დედას გეფიცებ მეტირებ. აი შეკავ. რა ვიცი რა სისულელია მაინც მეტირებ. კი მეტირება ნინა, რაღაც მე რა ლექსი მომდა წინა თორჩიც. მერე რაღაცა იყო შეფერხებები, როგორც ხდება ხოლმე ზოგი კინოში წავიდა, ზოგი წამოვიდა და ხდებოდა ისე, რომ რამდენიმე წლი, ესე იგი თვეების განმავლობაში მე და დარეჯან ხაჩიძე ვარჩევდით ლობიოს. და იყო აი ეს გაუთავებელი ნატავაჩნაძის სცენა. და აი მოხდა ესეთი რამე, როცა დავიწყეთ უწყვეტი რეპეტიციები და დადგა კოსტუმის ჩაცმის დღე და ბატონი მიშას უმეჩხუბებოდა, ჩაიცვი უკვე გოგო, ჩაიცვი კოსტუმი, ჩაიცვი და მე მახსოვს ძალიან პრინციპულად გამოვაცხადე, რომ მე კოსტუმს ჩავიცვა მარტო ბოლო დღეს ბატონო მიშემ, რომ მე მეტი აღარაფერი ჩასაჭიდი აღარ დამრჩა ამ ქალთან, იმიტომ რომ მე თუ ეხლა კოსტუმიც ასე ვთქვათ გავყიდე იმ გაგებით, რომ აი ესეც გამოვიყენე, იმდენად დიდხანს მუშაობდით, რომ მე აღარაფერი არ დამრჩება, აი რაც მე რაღაცა სპექტაკლის დროს მინდა რამე ისეთი, რაც აი პირველად იქნება და რაღაც შეხება, თუმცა ყოველთვის პირიქით ვაკეთებ ხოლმე კოსტუმს, გაცილებით ადრე ვიცვამ სინჯავ. მაგრამ რატომღაც ეტყობა ბოლო პერიოდში ძალიან ახლოს ვიყავი ამ ქეთევანთან და ვიცოდი ზუსტად, რომ შევედი და ბატონ ჯურასთან ერთად კოსტუმები ავარჩიე, მე ვიცოდი რომ ამ როლს უკვე ვითამაშებ. აი რომ შევხედე მის ფეხსაცმელებს, ავარჩიე რაღაცა უსაყვარლესი ფეხსაცმელი, რომელიც უკვე დაიგლიჯა და ვერაფრით ვერ ვცვლი, იმიტომ რომ გონია რომ ის ფეხსაცმელი რომ გამხადონ ქეთევანს ვეღარ ვითამაშებ. თავიდან მე და ზურა ვიყავით ერთ როლზე. მაგრამ მე თვითონ ვუთხარი ბატონ მიშას, რომ ეს ზურას როლი არ არის ჩემი როლი. მე რაღაც ერთი კვირა გავიდა თუ რაღაცა დამიბარა და მეუბნა რომ აი ბატონი გოგის დუბლი იქნები. დავიწყეთ. იყო ორი სცენა, ერთი დიდი პირველი და მეორე აი როჭრის. მაგრამ მე აი მე საერთოდ არ იყო ის დუსია. ნატაშკა შენგელაიას გმირი. იქ თუ არ იქ წარმოიდგინე მანიჩკა საყვარელიძე აკეთებდა იქ თელ ამინს ქმნიდა. ძალიან კარგია გიარა აბესალა, საერთოდ ნიჭიერი კაცია, მაგრამ ეხლა რო აღვადგინეთ, არ გამოვიდა. ბევრი რამის გამო, ნიჭიერი ესეთი მიხალოვანჩი არ არის, ესეთი
ის სწორი კამერტონი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რაღაცა სულ გეუნებოდა, თავარია არ დაბერდეთო. დაბერდეთ ხორცით კი არა. როუტის თმიდა რომ ახალს რო წააკეთებ ეს იმას იმჩენს რომ წაფიდე პირველ კლასში. ბევრია ქვეყნად, ლამაზი მხარე ბევრია. დიდარი ქალაქებიც ბევრი მოძვა. სამწუხარო ცოტა გვაქვს ბატონო. ფანტაზია რასაკლახავი ჯონა. ამის რაღაც თითქოს არაფერი. დიდი ხედავ და დაინახავ კლდეს მომზედაც. პროკატი იყო მიჭული ბატონო. ამირანია. ამირანია რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ხანდა სიტყვისთვის ისე. ხედავ ბოშო. ვაშმობისა საკუთარი სახლიდან. დიდი ხედავ პანჯარაში არ და დაინახავ. სი ჩაუჭაქი და პროგრესის შესასვლელთან.